Арасултловонта Данашаулис превенции смизнит განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სკოლებში აქტიურ საგანმანათლებლო კამპანიას იწყებს. Პროექტში უსაფრთხო სკოლა საქართველოს მთავარი პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩაერთო. Მომზადდება სააგიტაციო ვიდეო რგოლები, სადაც დეტალურად იქნება ახსნილი, თუ რა საფრთხეს წარმოადგენს მოზარდისათვის სკოლებში ცივი არაღის და ფულის დარება. Საგანმანათლებლო პროპაგანდა საქართველოს ყველა სკოლაში ჩატარდება. Марто Болори целис ган молоба, ши чаден илия сама соцда тепсмати дана шаули, данис гамокене битара срул цлоуне бисмир. Акедан тотхмет исикду или тасрулда, холо отхмет сда отхис хеули синдзиме тазияне бит. Видео рголи საქართველოს მთავარი პროკურატურის დაკვეთით შეიქმნა. Ამის აუცილებლობა არასრულწლოვანთა მხრიდან დანაშაულის ჩადენის შემაშფოთებელმა სტატისტიკამ განაპირობა. Სკოლებში დანაშაულის პრევენციისათვის განათლების სამინისტრო სამართალ დამცველებთან კოორდინირებულ მუშაობას იწყებს. Ეს ვიდეო რგოლი კი დაწყებული პროექტის მხოლოდ ნაწილია. Ჩვენ გეგმავთ ჩავატაროთ დისკუსიები, როცა პროკურორები უშუალოდ მოვლენ სკოლაში და ეს დისკუსიები გაიმართება მასსა და მოსწავლეებს შორის. Ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად ბევრ მოსწავლეს, მშობელს გამომართოთ თუ რა არის დანაშაული. Როგორ უნდა დაიცვას მოზარდმა თავი, რომ დანაშაულის მონაწილე ან დანაშაულის ჩამდენი არ გახდეს? მოსწავლეების შეკითხვებს დღეს 51 საჯარო სკოლაში დიმიტრი შაშკინი და მურთა ზოდელავა 1 საათის განმავლობაში პასუხობდნენ. განათლების მინისტრმა მთავარ პრობლემად სკოლებში მოსწავლეების მხრიდან ცივი იარაღის და ფულის დარება დაასახელა. აქტიური აგიტაციის დაწყება სწორედ ამ ორი მიმართულებით იგეგმება. განსაკუთრებით აქტიური კამპანია იქნება დანის სტარების საწინააღმდეგოდ. ნაღდი ფულის ბრუნვა უნდა იყოს ამოღებული სკოლებიდან და მუშაობთ იმაზე, რომ საფეხურების მიხედვით მოხდეს სკოლების დაყოფა. ბავშვებს იქნებ შეხვედრა შეკითხვები ცივი არაღის დარებასთან დაკავშირებით და მათ მიიღეს პირველ პირებისგან ამომწურავი პასუხები. Როგორ ხდება მოსავლე ცივი იარაღის დარების გამო ერთდროულად დამნაშავეს და მსხვერპლიც? საგანმანათლებლო პროპაგანდა ყველა სკოლაში ეტაპობრივად ჩატარდება. პროექტში სამართალ დამცველების პარალელურად პედაგოგები და მშობლები ჩაერთვებიან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასეთ ღონისძიებებს და ასეთ შეხვედრებს. მოზარდები უშუალოდ კანონმდებლებისაგან და მინისტრისაგან ისმენენ იმდებულებებს, რაც უნდა გაითვალისწინონ თვითონ ცხოვრებაში. როდესაც აი ნაღდი ფულით აღარ იქნება ანგარიშწორება და ძალიან სასიამოვნოა ეს მშობლისთვისაც, რამე თუ არ იცის მშობელმა რაში გამოიყენებს ბავშვი აი ამ სახლიდან წამოღებულ ფულს. ეს უფრო თანდათან გაუმჯობესებს ჩვენს მოქცევას სკოლებში და უფრო დისციპლინა დაყარდება ამ რეფორმების გატარების შედეგად. ბოლო ორი წლის მანძილზე მოსწავლეთა მხრიდან დანაშაულის ჩადენის 386 შემთხვევა დაფიქსირდა, აქედან 14 სიკვდილით დასრულდა. პროექტი უსაფრთხო სკოლა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს რეფორმის ნაწილია, რომელიც 2010-2011 წლებში უნდა განხორციელდეს.